მოგესალმებით. გილოცავთ ამ დღეს პირველ რიგში და მოდი დავიწყოთ საუბარი იმაზე. მადლობა, მეც გილოცავთ. განსაზღვრავს თუ არა ენა ეროვნულ იდენტობას, როგორ ფიქრობთ? ენა ზოგადად განსაზღვრავს ძალიან ბევრ ამას. უპირველესად ენა ყოფიერების სახლია, როგორც მარტინ ჰაიდეგერი ამბობს, ცნობილი ფილოსოფოსი. და რა თქმა უნდა, ერის იდენტობასაც განსაზღვრავს და ზოგადად ენა წარმოაჩენს ერთის მხრივ ერის აზროვნებას, მის სულიერ სამყაროს და მეორე მხრივ ქმნის კიდეც აი ამ თავისი უკვე ჩამოყალიბებული სისტემით უკვე ქმნის მომავალი თაობების აზროვნებას და ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ როგორ განვავითარებთ ენას, როგორ ვასწავლით ენას და ზოგადად როგორ დავიცავთ მის სიწმინდეს და თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ უნდა დავიცვათ რაღაც ოქროს შუალედი გამარტივებასა და ან ბარბარიზაციას შორის და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. საინტერესოა რა როლი აქვს ერად ჩამოყალიბებაში ქართული ენის, ზოგადად ენის. ჩვენი ერის ჩამოყალიბებაში აიწლების განმავლობაში განსაზღვრეთ რაღაცა ისტორიული რაკურსი. ისტორიული რაკურსი ძალიან საინტერესოა. როგორც ხშირად ამბობენ და ეს არის ასე ვთქვათ სტანდარტული განმარტება, ძველ ისტორიული კონტექსტი ესეთია, რომ ქართლად ფრიად ქვეყანა აღირაცხები, სადაც ღვთისმსახურება ქართულად მიმდინარეობდა, ესე ჩამოყალიბდა თავიდან, ეს იყო ვთქვათ განმარტება, თვითონ ერის იდენტობის განმარტება. ზოგადად ენა რა თქმა უნდა დიდ მნიშვნელობას, დიდ როლს თამაშობს ერის ჩამოყალიბებაში. თუმცა თანამედროვე სამყაროში უკვე ერის და სახელმწიფოს ცნებები ზოგადად ესე ენასთან მიმბული აღარ არის, ჩვენ ვიცით მრავალენოვანი და მრავალეროვანი სახელმწიფოები, ამიტომ ამაზე აქცენტი და ამაზე ფოკუსი და ამაზე ყურადღების ზედმეტი გამახვილება ჩემი აზრით უკვე აღარ არის სწორი, იმიტომ რომ აი თანამედროვე სამყაროში არის პლურალიზმი, თქვათ თვითგამორკვევა ერების, ენების გადარჩენის პრობლემა, რომელიც შეიძლება თვითონ სახელმწიფო ენის როლს შეიძლება გადაჭარბებულ როლს შეიძლება აღარ ანიჭებდეს ეს პროცესი და ამიტომ ამაზე ფოკუსირება, რომ ვთქვათ, ენას აქვს გადამწყვეტი ფუნქცია სახელმწიფო სიძლიერის თვალსაზრისით ან ერის სიძლიერის თვალსაზრისით აღარ არის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი და უფრო უნდა ვიზრუნოთ ენის როგორც კულტურული ფენომენის გადარჩენაზე, იმისათვის რომ ენა გადარჩეს, ენამ თვითონ თავისი შინაგანი კანონზომიერებით, განვითარებით გამოიწვიოს არა თქვათ დეგრადაცია, თქვათ ერის აზროვნების და მომავალი თაობის არა კონსერვაცია, არამედ პირიქით განვითარდეს ენა, გამდიდრდეს, გაცვეთილი მეტაფორები ჩანაცვლდეს, ახალი ასე ვთქვათ სიტყვებით, ახალი ცნობებით, ახალი გაგებებით, როგორ ცოცხალი ორგანიზმია და ცოცხალი და ვითარდება, რა თქმა უნდა, ამას ხელი არ უნდა შეუშვა ენა, ვიცით რა ჩვენი ენა ნენლელა კარგავს თავის ძველ იმ ფუნქციებსაც ქონდა, ანუ იცვლება ყველა დღითი დღე, შემოდის ახალი სიტყვები, ახალი ბარბარიზმები და ასე შემდეგ. რამდენად არის დაცული ჩვენი ენა? ბარბარიზმები ძალიან ძიმე პრობლემაა მართლაც, ბარბარიზმებს უნდა ვებრძოლოთ. ამისათვის საჭიროა განათლება, არიან ადამიანები, პრობლემაც უბრალოდ არიციან, რომ ქართული შესაძლებლის არსებობს თელი რიგი ბარბარიზმების. თუმცა ეს ერთგვარად თანამედროვე სამყაროში საფრთხეც არის, ან გლობალიზაციის პირობებში ეს საფრთხეც არის, მაგრამ სამაგიეროდ არსებობს წდომა, ასე ვთქვათ, იმ ლიტერატურაზე, იმ კომპეტენტურ ადამიანებთან შესაძლებლობა არის, რომ მივიდეთ და ვთქვათ, რაღაც კონკრეტული კონსულტაციები მივიღოთ იგივე ჟურნალისტებთანაც, ეხევათ ეს ხშირად ამბობენ თქვენ გაკრიტიკებენ, რომ ჟურნალისტები არ მაგვიანებენ ეს პირველ რიგში. ну რა გარკვეული სიმართლე ამაში არის, მაგრამ მეორე უკიდურესობაა ჩემთვის უფრო საინტერესო და მე მინდა ასე ვთქვათ თქვენ დაგიცვათ ამ შემთხვევაში. მეორე უკიდურესობა არის, რომ აი გამარტივება და ასე ვთქვათ ინოზე ზრუნვა, რომ ენა იყოს ჩაკეტილი, კონსერვაცია მოხდეს, ეს არის ერთგვარი საბჭოთა ინერცია, იზოლაციონიზმის და კონსერვაციის ინერცია. მე წაღავისაუბრე გაცვეთილ მეტაფორებზე, თვითონ ენა ვითარდება და იძენს ახალ მნიშვნელობებს, ენა არა მხოლოდ უბრალოდ კი არ წარმოაჩენს ჩვენს აზრებს და აზროვნებას, არამედ ქმნის აზროვნებას ენა და აი ამ აზროვნების ქმნადობაში ჩვენ ენას უნდა დავეხმაროთ. ჩვენ დასავლურ თანამედროვე დასავლურ აზროვნებაში უკვე ენა და ზოგადად ფილოსოფია აღარ არის რაღაცის წარმომადგენელი, არამედ ეს არის ქმნადობის სუბიექტი. ფილოსოფიაც ზოგადად ლიტერატურა, ენა ზოგადად არის ქმნადობის სუბიექტი, ის ქმნის
მნიშვნელობებს, ის ქმნის ახალ სიტყვებს, ახალ მნიშვნელობებს ქმნის და ეს ქმნადობის პროცესი უნდა გაგრძელდეს. შეიძლება უცხოურ სიტყვებს შევითვისოთ, რაც დღეს ბარბარიზმად გვეჩვენება, შეიძლება დამკვიდრდეს ენაში, იმიტომ რომ ალტერნატივა არ მოძებნეს. თქვენ ეს საფრთხე თან მიგაჩნიათ, თქო თამას შეიძლება სწორად. საფრთხე არის, რომ ზომიერი რეაქცია უნდა გქონდეს ამ საფრთხეზე და არა ისტერიკა და არა თქო ესეთი რეაქტიული აგრესია ამის მიმართ, რომ რეაქტიული აგრესია არის დამანგრეველი აგრესია და არა აქტიული აგრესია, თქო რომელიც შემოქმედებითი აგრესია, ერთგვარი დეკონსტრუქცია და არა დესტრუქცია, ასე ვთქვათ, ამიტომ ეს ჩვენი აგრესია, რომელიც ბარბარიზმების მიმართ გვაქვს, უნდა მიმართოთ ჩვენი ენის განვითარებისკენ, ჩვენი აზროვნების განვითარებისკენ, ვიფიქროთ ვთქვათ იმაზე, რომ ჩვენი თვითმიზანი კი არ უნდა იყოს, რომ ქართული სიტყვა ვიხმაროთ, აუცილებლად გამოვიყენოთ აი შესატყვისად, არამედ თუ ის სიტყვა უფრო მოერგება ჩვენს კონტექსტად, ჩვენს დისკურსში ქმნის ენას, ხო, თანამედროვე ლინგვისტურ მეცნიერებაში, თანამედროვე ლინგვისტიკაში, ესე დამკვიდრებული დასავლურ ლინგვისტურ პარადიგმაში და არა ლექსიკონი და არა გრამატიკის სახელმძღვანელო. თვითონ დისკურსი როგორც იგუებს და როგორც შეიგუებს და როგორც დაამკვიდრებს, ისე დამკვიდრდება ენაში და შესაბამისად ცოტა ნაჩქარები ხო არ არის ეს ისტერიკა, მე ვიტყოდი და ხო არ ვაცადო თქვა, რომ გავლენები ყოველთვის იყო ქართულ ენაში, უამრავი არაბული, სპარსული სიტყვა გვაქვს, უამრავი თუნდაც რუსულზე აღარაფერს აღარ. კი ბატონო, რუსული ცალსახად ყურშტრის, ცალსახად ბარბარიზმად მიგვაჩნია რუსული და ეს ჯერ კიდევ 19 საუკუნეში ეხა ინგლისური ენაც ძალიან შემოჭრა ინგლისური ყურშტრის ყურს, თუმცა რუსულისგან განსხვავებით ინგლისური უკვე ძალიან გავრცელებულია, ძალიან საერთაშორისო ენაა, რუსულთან შედარებით უფრო მეტად საერთაშორისო ენაა, უფრო მეტად ასე ვთქვათ ადაპტირებადი ენა, უფრო ეგუება ხალხი ამ ენას, უფრო შედის ვთქვათ მასშტაბები უფრო დიდი აქვს და იმით. კი, მასშტაბებიც დიდი აქვს და თვითონ ენაც არ არის ესეთი რთული, თქო მარტივად პირდება, თქო გამოთქმა შეიძლება რთულია, მაგრამ თვითონ სიტყვები არ არის ესეთი რთული და გრძელი როგორც გერმანულში თქო და ამიტომ გარკვეული გავლენა აქვს, ამას ჩვენ ვერ უარყოფთ, ეს ქმნადობის მომენტია, იმ ენამ შექმნა ეს თავისი თქო კულტურული აქტივობით, თავისი თუნდაც პოლიტიკური აქტივობით და ეს გავლენა მოიპოვა უკვე და საერთაშორისო ტერმინოლოგიები და საერთაშორისო სიტყვები მკვიდრდება დამსახურების მიხედვით და არა ძალით. ბერძნული სიტყვები გვაქვს უამრავი, რის გამო? იმიტომ რომ დამსახურების გამო ფილოსოფია გავითარდა საბერძნეთში, ხო? უამრავ სიტყვას ხმარობთ, რომელიც ბერძნულია დღეს, მაგრამ ქართულში ისე დამკვიდრდა, რომ ვერ ჩავანაცვლებთ. ესეგევე. ამასთან დაკავშირებით ერთი კურიოზი მინდა მოგიყვეთ. და უპირველეს ყოვლისა, თქვენ რომ გაკრიტიკებენ და საზოგადოებას, საწყისი არის ფილოლოგიურ მეცნიერებაში და მე მინდა ჩემი ძვირფასი კოლეგები გავაკრიტიკო ამ შემთხვევაში, რომლებმაც ძალიან გამაბრაზეს ამ 3-4 წლის განმავლობაში კონფერენციებზე და სხვადასხვა ღონისძიებებზე. აი ეს ენის გამარტივებისკენ და ენის ასე ვთქვათ თვითმიზანი იყო მათი ერთგვარად გადმოქართულება ყველაფრის, ერთგვარად სიახლისადმი წინააღმდეგობა, უცხოურისადმი წინააღმდეგობა. თუნდაც აი სკოლის მოსწავლემაც იცის, რომ სკოლაში რომ შედის ბიოლოგია, ფიზიკა, ქიმია, ეს არის ბერძნული სიტყვები, ლათინური სიტყვები, რომლებიც არ ითარგმნება, ხო? დისციპლინის დარგის სახელწოდებებია. და შესაბამისად, ერთ-ერთი დარგია ესეთი ჰუმანიტარული ჰერმენევტიკა. ერთ-ერთი კონფერენციაზე ვახსენე ეს სიტყვა, ჰერმენევტიკული წრეა ვახსენე და კონფერენციის თავმჯდომარე ეთქვა: "რა ჰერმენევტიკული ბიჭო, ქართულად გველაპარაკე." და ესე იგი, გავშრი, აღარ ვიცოდი რა მეთქვა. უბრალოდ თავაზიანობის ჩარჩოები დავიცავი და უხეში დაუპასუხო, თუმცა ეხლა მინდა რომ ასე ვთქვა, უფრო ადეკვატური შეფასება მივცე ამ ბალაგებულ გონებაზე და მე მინდა გამოაცხადო, რომ ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია. ეს არის ერთგვარად მარაზმატიკული ფაშისტოიდური ტენდენცია, რომელიც ქართულ ენას დაასამარებს და ისე დაასამარებს, რომ მეოთხე დღესაც ვერ აღადგენს უკვე იესო ქრისტე, როგორც ლაზარე აღადგინა. ნუ მიხვდით ალბათ ალუზიას, საერთოდ მივანიშნებდა. ეს იზოლაცია და კონსერვაცია არის საბჭოთა გადმონართი, ეს არ არის ქართული ენისთვის დამახასიათებელი, არ იყო ესეთ ქართული ენა. ჯერ კიდევ ილია ჭავჭავაძე აკრიტიკებდა აი ამ მსგავს პურიზმს და ასეთ პუიტანურ მიდგომებს და ილია ჭავჭავაძის, ანუ ილია ჭავჭავაძეს აქვს თუ აქვს დამსახურება, ხო, ქართული სალიტერატურო ენის შექმნაში და სხვა ვინდა იყოს ავტორი? ანუ შეიძლება რაღაცა ნაწილში ის გამჯდარი რაც არის, უცხოური სიტყვები რაღაც ნაწილში იყოს და იყოს გამართლებული. კი ბატონო, მაგას ვამბობ სწორედ, რომ შუალედი დაიწყოთ, ზომიერი ოქროს შუალედი, რომ სადაც საჭიროა ეს სიტყვა. თქვენ ფიქრობთ, რომ თანამედროვე აი ექსპერიმენტებმა ეგრეთ წოდებულ წყალებში შეიძლება არანაირ თქვა ცუდი და უარყოფით ეგავლენა არ მოხდეს? ექსპერიმენტი არასდროს არ არის ცუდი. ექსპერიმენტი არის აუცილებელი. ექსპერიმენტი განვითარების საფუძველია. ცუდი ექსპერიმენტიც კარგია და კარგი ექსპერიმენტი რა თქმა უნდა კარგია. ამიტომ ექსპერიმენტი ეს ყველაფერი დაალაგდება, დადუღდება, ენა რომელსაც შეითვისებს, დარჩება. ამიტომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ, რა თქმა უნდა ფილოლოგებმა უნდა ვიზრუნოთ და რა თქმა უნდა არ უნდა ვიზრუნოთ არა
მიტინგის ემით და არა ლოზუნგების ემით, აი სამიტინგო პათოსით რომ ენის სიწმინდე დავიცვათ, მოდი თქვა Facebook-ზე შევიდეთ, გადავაკეთოთ სახელი გვარები ყველა ქართული შრიფტით და ეს არ არის გამოსავალი. გამოსავალი არის დავსკდეთ, ვიმუშაოთ ენის განვითარებაზე, ვიმსჯელოთ რომელი უკეთესია და არა თვითმიზნური მოწოდება სიწმინდის დაცვისაკენ. რომელიც სამწუხაროდ არის ტენდენცია და ამიტომ ვისაუბრებ ზომიერებაზე, თორემ რა თქმა უნდა ბარბარიზმები არის უარსაკოფი და დასაგმობი და თანდათან უნდა მოხდეს ამის გაცნობა. თანამედროვე ქართული ლიტერატურა და ეს სცენა, რომელთაც წერენ ქართველები მწერლები და პოეტები. საუბარია 21 საუკუნეს. რამდენად არის თქვენთვის აი ვთქვათ კრიტიკის საგანი, იმიტომ რომ თქვენი აქცენტი სადამეები ამ წერენ. კონტექსტი გააჩნია, ანუ სად ლიტერატურას გულის ხო? აა ლიტერატურა, ნუ და ანუ რა მდგომარეობა ენის თვალსაზრისით ქართულ ლიტერატურაში, ხო? თანამედროვეობას. აა კარგად კითხვადია, 20 საუკუნის და 21 საუკუნის წიგნები. ნამდვილად ესე განაზოგოთ. სიმართლე გითხრათ, ჩემთვის პირადად აა ენის თვალსაზრისით სიამოვნებას რომ ანიჭებს როგორც სტილისტური თვალსაზრისით, ასევე ენის სიმდიდრის თვალსაზრისით მე-20 საუკუნის მემკვიდრეობა საკმაოდ ფასეულია ჩემთვის და ღირებული. ჯერ კიდევ ფასეულია და ვერ მოხდა გადალახვა, უფრო პროზაზე ვსაუბრობ, პოეზიაშიც იგივეა, ისენა ჯერ კიდევ ჩვენ ვალაპარაკებს, ისენა ჯერ კიდევ ჩვენ შეა და გვაცოცხლებს და ამ შემთხვევაში მე-20 საუკუნე ალბათ უფრო უპირატესია მაინც, იგივე გალაქტიონის ენა, ნიკოლ ორთქიფანიძის ენა, მიხეილ ჯავახიშვილის ენა, ილია ჭავჭავაძის აღარ ვსაუბრობენ, მან შექმნა ეს და მან დაახლოვა ეს ქართული რაც იყო, ხო, სამი სტილის თეორია უარყო და დაახლოვა და მოგცა ის ასე ვთქვათ მოქნილი ენა და ასე ძალიან დიდარი და განვითარებული ენა. და მე ვფიქრობ, რომ ამ ხრივ ჩემგან ესე კრიტიკა იმდენად არ ახლა არ მინდა ლიტერატურის კრიტიკად გადაიქცეს ენის დღეა და ენაზე ვსაუბრობ. აი ამ თვალსაზრისით საკრიტიკო მე მგონი არაფერი შეჭეს. მე ახლა პროზაში უფრო ნაკლებად ვერ კვევი, ასე პოეზიას რაც შეეხება, კითხულობ პოეტურ ნაწარმოებებს უფრო ხშირად და უფრო აქტიურად და აქ რაიმე გვარ დაბინძურებას ენის, ანუ თქვათ ენის დამახინჯებას ვერ ვხედავ. ფაქტია, რომ რაღაც გამარტივებისკენ არის მიდრეკილობა, ეს ეპოქა მოიტანა რა დადუღების პროცესია და უფრო აი ეს ენა თქვათ რაღაც ქნადობის თვალსაზრისით მე რაზეც ვისაუბრო, რომ გამთარებს თვალს შეიძლება არ არის ის პროცესები, რომელიც მე-20 საუკუნეში მოხდა, გრანდიოზული პარადიგმების ცვლილება და ასე შემდეგ. მაგრამ საკმაოდ კარგად ვითარდება და არის დამაიმედებელი მოვლენები ქართულ ლიტერატურაში ენის თვალსაზრისით. ეს სიმარტივეც საჭიროა ერთი ფსკი, რომელიც შემოდის თანდათან აი ეს ინტონაციური თქვათ ეფექტები პოეზიაში, რომელიც აი არქაიზმების ასე ვთქვათ უფრო მარგინალ გარიყვას გულისხმობს და უფრო გათანადობას ერთი შეხედვით შეიძლება ითქვას, მაგრამ ასე ვთქვათ თუ პრობლემაზე ვსაუბრობთ, ამ ხრივ აქ პრობლემას ვერ ხედავ, ამიტომ ისეც ასე. ნუ დღეს არის 14 აპრილი, ყველაფერს ანიშნავთ, ვიცით და აი ამ დღის მნიშვნელობა რამდენიმე წელია უკვე აღნიშნავთ ამ დღეს, როგორ შეაფასებდით მის აი ამ პომპეზურ აღნიშნვას და გვჭირდება თუ არა რეალურად რომ ვიცოდით რომ თქვათ საბჭოთა რაღაცაც ველი მანქანა ებრძოდა ქართულ ენას და როგორ უნდა აღინიშნებოდეს ეს საჩასობით ქართველი გამოვიდა ქართული ენის ასაცავად. კი ბატონო, ჩვენი მამების თაობა იყო, მამაჩემიც იყო მათ შორის. და ეს იყო რა თქმა უნდა პოლიტიკური აქტი უფრო, ხო? ეს იყო ერის გადარჩენაზე უკვე. იქ ენაზე აღარ იყო საუბარი, აღარ ენის რაღაც კულტურულ გადარჩენა, ენის სიწმინდეზე კი არა, არამედ პოლიტიკური გადარჩენა, რომ ენას გვიკწალავდნენ, ხო? ფაქტიურად აკრძალვა იყო ენის ეს და ამიტომ ეს უფრო პოლიტიკური საკითხია და ბუნებრივია ეს ჩვენ დავიცვა ჩვენი ენაც, კულტურას და ჩვენი ეროვნებაც, რა თქმა უნდა, ჩვენი საზღვრებით. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონ მინდია, ვიტყვით ჩვენს მაყურებელს რომ მინდია ცესხლაძე იყო ჩვენთან ერთად, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის დოქტორი.